უკვე ერთი კვირაა საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის ჟურნალის ეკა დუგლაძის მედია ჯგუფის რამდენიმე თანამშრომელი ვიდეო კამერებით დაყვება მუშაობის დროს პროვოკაციულ კითხვებს უსვამს და ხელს უშლის. როგორც ირკვევა, ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის ჟურნალისტები იმავდროულად იმერვიზიის თანამშრომლები არიან. ეგა პატრონული ოპერატორი. თუ ისევ არ გაიმეორებ, რომ მუშაობაში ხელს ვიშლით და არ გვაცნით მუშაობას, რამდენიმე კითხვას დაგისვათ, თუ შეიძლება ხალხთანაა. როგორც წესი, ისევ ჩეულირითვით არ გვაქვს ყურადღებას და არ ვცემ პასუხებს კითხვაზე. ისევ დაგავალეს, რომ არ გაცეთ ამ ხალხს კითხვაზე პასუხი, თუ რა ხდება რა, რატო არ ვცემ კითხვებზე პასუხს, ხალბატონო ეკა. თუ უბრალოდ გართულდა და დაიძაბა თქვენი მდგომარეობა ქართულოცნებაში, რომ და გითხეს, რომ არანაირ კითხვაზე პასუხი არ გაცეთ, რას გეტყვით ამასთან დაკავშირებით? თუ ეს დაწერილი სცენარის ნაწილი არის, ხალბატონო ეკა, რას გეტყვით ამასთან დაკავშირებით? ხალბატონო ეკა, რამდენ ხანს უნდა იყოთ ეს, რომ პასუხი არ გაცეთ კითხვაზე? სანა რამდენჯერაც გეტყვიან ხმა არ ამოიღოთ არ გასცეთ, იმ დენხანს ესე იქნებით, თუ როგორ იქნება? მეორე დაცვის სამსახური გავუშვით, რომ შავგულიდან ჩამოვიდეს დაბლა. თუ შეიძლება ორი ოდესით თუ გაგვეცეთ პასუხი. ანუ არანაირი კომენტარი ეს პროპოზიციაა, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და კონკრეტული კითხვა დაუშვით, არ გაგვცა პასუხი და თქვენ ანიშნეთ, რომ აქეც ამომზანდითო და რას გეტყვით ამასთან დაკავშირებით? ძალიან ხო, თუ შეიძლება გაგვეცეთ პასუხი. ანუ დავალებული გაქვთ თითოეული ნაბიჯი და თითოეული სიტყვა ქალბატონი ეკასი აკონტროლო თქვენ. თუ რას ნიშნავს ეს ყოველივე? ანუ იმდენად სუსტია თქვენი ჟურნალისტი, რომ თქვენ მოგანდეს? არა მგონია თქვენ ისე ძლიერები იყოთ, თუ კარგად აკეთებთ საქმე და გააკონტროლოთ მისი ნაბიჯი. რას გეტყვით ამას? თქვენ გააკეთეთ კომენტარი, და შეიძლება შეიცვალოს როლები და კამერა ქალბატონ ეკას გადააბარონ და თქვენ მიკროფონი ჩაგაბარონ. თქვენ გააკეთეთ კომენტარი ყოველივე. თქვენი დუმილი დადასტურებთ, რომ რასაც გეუნებით ეს არის სიმართლე? წაიყვანეთ, გინდათ რომ უცხოთ რომ მანქანაში წამოდი გავეცალოთ ბანკავცო და არა პრობლემა. არ არის პრობლემა, ისედაც გეტყობათ რომ წახვიდეთ, გაგვერიდოთ გინდათ მანქანაში დასწრეთ და ამის თან გერიდებათ, იმიტომ რომ დაგედიშეთ. მგონი კახა ჩამოვიდა. ეკა დუგლაძის დევნას და ალბათ სხვა სიტყვის გამოყენება აქ შეუძლებელია დღეს რეგიონული საინფორმაციო ცენტრების საგანგებო განცხადების მიზეზი გახდა. რეგიონული საინფორმაციო ცენტრები საქართველოს მთავარ პროკურატურისგან გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყებას იწვევენ. მატრიცაში ინფოცხრას დირექტორი მანანა ელიაშვილი და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ძიძიკაშვილი. საგამშვიდობისა მანანა საბა, მანანა თქვენგან დავიწყებ. თავიდან როდესაც ეს მოხდა და ერთი კვირის წინ ცოტა სასაცილოც კი იყო და სიმართლე გითხრათ, როდესაც მე ვნახე ეს ვიდეო, ხუმრობათაც აღგვიქვი, მაგრამ ის რაც დღეს ხდება ხუმრობის რანგში, ამის გაყვანა უკვე ნამდვილად რთული იქნება. იცი, ჩვენ ესე გადავწყვეტთ, იცი, თავიდან მასალა რომ ნახეთ, ნუ რასაკვირველია, ძალიან გამაღიზიანებელი იყო, ძალიან არაკორექტული იყო, ძალიან ცუდი იყო, რასაც ეს ადამიანები ჩადიოდნენ, მაგრამ ნუ ვიფიქროთ, რომ მოდი სუბუქად შევხედოთ ამ ამბავს და ვაჩვენოთ ამ ადამიანებს, რომ მათი ნამდვილი სახე, აი ასეთები არიან და მე რომ მიხვდებიან, რომ საზოგადოება ამას სწორად იგებს, სწორად ხედავს და სწორ შეფასებას აძლევს, იქნება და უკან დაიხიონ. მაგრამ ამას მოყვა, ეს იყო 29-ში, მოყვა 30-ში იგივე, 2-ში იგივე და ბოლო ამბავი იყო გუშინდელი დღე. მე მგონი, აი მასალა რაც დღეს გადის, არ ვიცი, ყველა დამოუკიდებელი და თავისუფალი მედიის არხით, ხომ? გულგრილი არავინ არ დატოვა. და მე მგონი შეფასება ძალიან ცალსახაა და მე ძალიან ამაყი ვარ, რომ ვარ აი ესეთი ადამიანის დირექტორი და თანამშრომელი და ის ადამიანი ჩემი კოლეგაა, როგორც არის ეკატერინე დუგლაძე. იმიტომ რომ ეს არის ნამდვილი ჟურნალისტი, ეს არის ძალიან ღირსეული ადამიანი და არ ვიცი, ძალიან რაც თავარია, ეკა ვერ გატეხეს. თავარი მიზანი ამათი, აი ამ ადამიანების, აი ამ ჯგუფის და იმათი, ვინც ამ ჯგუფს მართავს იყო ის, რომ ეკა შეეშინებინათ, გაეტიხათ, რომ მას თავის საქმიანობაზე უარი ესქვათ, მათ ამ მიზანს ვერ მიაღწიეს. მაგრამ თქვენ ერთი კორესპონდენტი არ აქვთ, გყავთ რამდენიმე ათეული კორესპონდენტი. რატო ეკა რა ჩემ ეს ზესტაფონური ხუმრობა, ეს ზესტაფონში ერთობიან ესე მაინც და მაინც, თუ რაღაცა პრობლემაა? საქმე იმაშია, რომ მხოლოდ ეკა არ არის, თუმცა კი ეკა შემთხვევა ძალიან საშინელებაა და ძალიან დიდი აგრესია გამოიწვია, იმიტომ რომ ეკა აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელიც ზესტაფონში, ასე ვთქვათ, ორ გავლენიან ადამიანს დაუპირისპირდა და თან დაუპირისპირდა ძალიან ღირსეულად, ისე როგორც ჟურნალისტი უნდა უპირისპირდებოდეს არა
კონკრეტულად ადამიანს, არამედ იმას, რასაც ესენი ჩადიან, ხო? ესენი არიან ბატონი თელია, ეს არის სამხედრო გაწევის სამსახურის წესი. მე ყველა ნახა, მე მგონი ის კადრები. და ის დარდაგანდა. შესაბამისად, ეს ადამიანები როგორც ჩანს, ძალიან გაღიზიანდნენ. გაღიზიანდნენ მათი უფროსებით, იმიტომ რომ არ მგონია რომ ეს ყველაფერი თელიას და დარდაგანდის დონეზე წდებოდეს. რა შეეხება იმას, რომ რატომ მარტო ეკა, არ არის ეკა მარტო, უბრალოდ ეკა შემთხვევა არის ძალიან უნიკალური, იმიტომ რომ 7 ადამიანი დაყვება თორემ. ისე თითო ჯგუფი, ორი ჯგუფი, ასეთი შემთხვევები ბევრი გვაქვს. დღესაც მოხდა მაგალითად, ეს იყო გარდაბანში, ქვემო ქართლის რეგიონულ კორესპონდენტს ნინო ბასიშვილს თავს დააჭდა, ასე ვთქვათ, ერთი ჯგუფი ახალი საინფორმაციო სააგენტოსი, რომელიც საერთოდ მედია სივრცეში ვერ მოუძებნეთ, ვინ არიან ეს ადამიანები, კაკა ინფონეტ თუ გაგიგია. ხო, ძალიან უცებ. თავარია რომ შეკუთხები დაახლოებით ერთი შინაარსის არის, პრეტენზიები ერთნაირია, კატეგორიული ტონიც, ასე ვთქვათ, ესეთია. ერთნაირია, სტილი ერთნაირია. ეხა მაინტერესებს ის ადამიანები, რა შეკითხებსაც ჩემ ჟურნალისტს უსვამდნენ, ხო? თვითონ რას პასუხობენ ამ შეკითხვას? თვითონ ვერცერთ შეკითხვას მათ ვერ უპასუხეს. გარდა ამისა, არა მარტო ასე ვთქვათ, ჟურნალისტების ვითომ და ჟურნალისტების, ჟურნალისტებთან დაპირისპირება ხდება. ხდება ასევე ყველა ასე ვთქვათ სახელისუფლებო სტრუქტურიდან ჟურნალისტებს ეზეწოლა. და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა, აი საბას მინდა გითხოს, მე საბა არ არის პირველად ჩვენი გაზრდის თემარი, ჩვენ საუბრობდით ჟურნალისტებზე წელს, მაგრამ ეს რაღაც ახალი ფორმაა საბა. აქამდე ჩვენ საუბრობდით ცემის ფაქტებზე, კამერის ჩამორთმევის, ტექნიკის დაზიანების. ეს მართლა დევნა ამ სიტყვის მნიშვნელობით, რასაც ეს სიტყვა ნიშნავს, ახალგაზრდა გოგონას შვიდი მუტრუკი შეიძლება ითქვას, აი ეს დაზდევს. და ნუ ძალიან ძალიან უხერხული ვითარება არის, არ ვიცი, მე მაგალითად ახლა ამ ადამიანებს პირდაპირ შემიძლია თქვა, ამ ადამიანებს შობელი რო იყო ან დედა ან мама, სახლში არ შემოუშვებ. ან თუნდაც შვილი. და უბედურება ის არის. შვილი ახლა სახლში შემოუშვებს თუ არა, შობასაც მისი არჩევანი არ არის, მაგრამ მოგესალმებით. უბედურება კიდევ არის ის, რომ ეს კადრები თვითონ ჩანს, რომ მათ ნანახი აქვთ. იქ ეკას ეუბნებიან, რომ კიდევ განაცხადებთ, რომ ხელს გვიშლით, ანუ უყურებენ ისინი ამ კადრებს და მაინც იგივეს აკეთებენ. გარდა გუშინდელი კადრებისა, ძალიან შემაშფოთებელი იყო პირველი დღის თუ აღწდები, პირად ოჯახურ ტრაგედიას, არანაირი ფაქტს, მაგრამ აბრალება, აბრალებენ რაღაც ოჯახურ ტრაგედიას, ადამიანს, რომელიც შემდეგ უნდა აჩვენონ, თავიანთ ტელევიზიებში. ეს იყო პირველი, რაც მე ამ ადამიანის მიმართ ჯერ ერთი სოლიდარობის გამიჩნდა და მეორეც, ასე ვთქვათ, გაუბრაზდით, რასაც ქვია, ეს იყო ის კითხვები, რაც მათ გააქვთ. ეს საიდან ებადება ადამიანს ეს კითხვები, უბრალოდ ნოზოთი არ ებადება და არ სუჩდება, კოორდინირებულია, როგორც მანანაავს, რამდენიმე ადგილას ერთი და იგივე კითხვით ადამიანი, ახლა ასე ერთდროულად გონება ყველას ერთად, როგორ გაუნათ. ეკა იქ თვითონ პასუხობს კიდევაც, რომ ჯერ გაგიგოთ ინფორმაცია მოგეპოვებინდა ჩემში შესახებ და თუ რამე შესაკითხი ქონდათ, რაღაცა სერიოზული კითხვით მოსულიყავით, თუ მანდა მაინც თავი შეიწუხე და ამდენი ხალხი ერთად შეიყარეთ, იმიტომ რომ მეკითხვა დამისვათ, ხო? ეს არის პირდაპირ ადამიანზე ერთი პირადი ცხოვრებაში რაღაც უხეში ჩარევა, მეორეც ეს არის კარგი შეფასება მისცეს მედია ექსპერტებმა, ფსიქოლოგიური ტერორი. აი ბევრი ტერორი გვინახია ჩვენ და ბევრი ტერორი გამოგვიცდია და ბევრი გვისაუბრია, მაგრამ ესეთი სიტუაცია, რაც ჩვენ ახლა ქუთაის ზესტაფონში ნახეთ და კიდევ ჩვენ გორსიც ხდება, დაზდევენ ინფოცხრის და მეცხრე ახლის ჟურნალისტებს. დაზდევენ ვინ? მე კარგად ვიცნობ იმ ხალხს, ოპერატორები, პრესამსახურის შენებას აქვს. ეს არის ძალიან საინტერესო. ეს ადამიანები არც იმალებიან, ჩანან. არიან ისინი ამოცნობილები. ისინი ამოცნობა არ ჭირდება, ისინი მუშაობენ და ბევრი კადრები გვაქვს, როგორ ვიდეო პატრულისტვის როგორ იღებენ ისინი მასალებს. ამიღონ ვიდეო პატრულის ვიდეო არქივები, სულ თავისუფლად შეიძლება ადამიანის ასე ვთქვათ დაფიქსირება. ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ რეალ ტივისთვის, დონაძესთან მუშაობენ, ამ ადამიანების ამოცნობა თავისუფლად შეიძლება და დაიდება კონკრეტული გვარები და სახელები კონკრეტული ფოტოებით, რომლებიც ესენი ასე მუშაობენ. ეხლა ზესტაფონი, ჯერ ერთი მე მინდა კიდევ ერთხელ სოლიდარობა გამოუცხადო ეკას. ზესტაფონი არის ქალაქი, სადაც აქამდე არანაირი ინფორმაცია არ მოდიოდა საერთოდ. ზესტაფონი ჭიათურა და ეს მხარე. და აი ამის შემდეგ, რაც ეს ვიდეოები გაჩნდა, გავიგეთ რა ხდება ამ რეგიონში, იმიტომ საკმაოდ ძალიან სასახელო რაღაცები არ ხდება, რასაც ჩვენ. და ბევრი ისეთი რაღაცა გავიგეთ, რომელიც ახლა ჩვენ არ ვიცნობთ. კი ვიცით, რომ სადღაც რაღაც ხდება, მაგრამ
ქალბატონ მე კამ ისეთი ინფორმაციები გვაჩვენა ჩვენ რომ შეუძლებელია იქ ვიღაცა არ გაბრაზებულიყოს. ეხლა მე მოვისმინე როგორი კითხები დაუსვეს გორში ინფო 9 ჟურნალისტ ამ პრესამსახურმა შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ იქ რა კითხვებიც დაუსვეს ზესტაფონში? ჯერერთი ეს დავალებულია არა თელიასგან მხოლოდ. დასაკვირველია. Ну ზემოდან საერთოდ აქედან თბილისიდან დაავალეს ედროლებ, ესე გააკეთეთ, მაგრამ კარგი შემსრულებლები ჭვალებში იმათვის სამინისტროსთვის და დონაძესთვის რაღაცნაირად ესენი აღმოჩნდნენ. შეიძლება ამათ სიამოვნებთ და დარწმუნებული ვარ, სიამოვნებთ კიდევაც, რომ უყურებდნენ ამ იმ ვაშკაცებს, ვითომ ვაშკაცებს. ალბათ სიამოვნებთ, რომ ესეთ კითხვებს სვავენ, ვერ ვიცი. მანე, როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ეს ადამიანები არიან იმერვიზიის თანამშრომლები. ეს მართალია თუ? ჩვენი ჟურნალისტი, ჩვენი რეგიონული ჟურნალისტი, ასე ვთქვა, ძალიან პატარა ქალაქია, ყველა სიცნობზე ხა გამოცნობის პრობლემა. ჩვენ მეტიათურმა ჟურნალისტმა ცადა რომ ჩაეწერა იმერვიზიის დირექტორი და საინფორმაციო სამსახურის უფროსი ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არსებობდა ესეთი ეჭვი საზოგადო მოსაზრება, კი ბატონო, და დირექტორმა უარი თქვა, დაეთანხმა საინფორმაციო სამსახურის უფროსი ოღონდაც მხოლოდ სატელეფონო ჩაწერაზე და არა თქვათ კამერასთან მოხალო და ჩვენ გვაქვს ეს ატვირთული ჩვენს ვებგვერდზე, სადაც ეს ქალბატონი ინგა ჯაჯანიძე ამბობს, რომ დიახ, მისი თანამშრომელი სვავს კითხვებს, საუბარია აი იმ ყველა ეპიზოდში რომ არის გვენეტაძე თუ არ ვცდები, ბაჩუკი გვენე ბიჭო თუ ბაჩუკი მოკლე გვენეტაძე, ის ნამდვილად პატრულის თანამშრომელიც ყოფილა რაღაცა პერიოდში და მერი იყო თუ პატრულის თანამშრომელიო და მერიის რაღაცა კულტურის სამსახურის რაღაცა მოკლეც. ანუ ნამდვილად არის ასე თქვა სახელმწიფო რაღაცა სტრუქტურა. ეს იმერვიზია არის ადგილობრივი გამგეობის იმერვიზია, აი კონკრეტულად რა არის, ვერ გეტყვით, ასეთი ჩახედული არა ვარ, მაგრამ ერთი ვიცი რომ დირექტორმა თქვა რომ ჯერ უარზე გავიდა რომ არაო, საინფორმაციო სამსახურის უფროსმა თქვა რომ კიო. ამის მერე დირექტორმა თქვა რომ კაცო, იმასო თავისიო რა პროექტი აქვს, მე არ ვიციო, რაც თავარია საინფორმაციო სამსახურის უფროსმა ესეთი განმარტება მისცა ჩემს ჟურნალისტს, რომ თურმე ეს ადამიანი მისი თანამშრომელი ყოფილა სარეკლამო სამსახურის თანამშრომელი, სარეკლამო სამსახურის რაღაც მოგლეთ, რომელსაც ასევე შეუძლია რომ ჟურნალისტურ საქმიანობას მიყოს ხელი. ოღონდაც რა მასალას მოიძიებს, რატომ მოიძიებს და რისთვის, ეს ინგა ჯაჯანიძეს არ აინტერესებს. ჩვენა ჟურნალისტმა რა ჩვენა ატვირთული, კაცო, ესო თქვენო დამონტაჟებული გაქვთ, ანუ მე შავ მასალასაც რომ ნახავო, მე გავაკეთებ შეფასებას და ამასობაში ამას რო ეს ელაპარაკებოდა, ეს მასალა უკვე, ანუ მისი ჟურნალისტის თუ მისი რა ქვია, კაცო, სარეკლამო აგენტის მოპოვებული მასალა ITV ჯეზე იყო ატვირთული და ტრიალებდა, ოღონდაც ამის შესახებ ინგა ჯაჯანიძეს არაფერს წერდა. ზუსტად ეგ მინდა გითხოთ, თქვათ ეს ხალხი მუშაობს იმერვიზიაზე. ან კიდევ იმ სად გადის ეს? ხო, მე ძალიან მაინც უშვებენ თუ არა ამ მასალას სადმე? ITV-ზე ვიხილეთ, როგორც მითხრეს და მე ვნახე და ნამდვილად ITV-ზე ვიხილე ეს მასალა. ეხლა მაინტერესებს კაკა ინფო ნეტი სად ატვირთავს თავის მასალას, აგერ ნინო ბასიშვილთან რომ მასაკნა ჩაწერა ინტერვიუ თან, რაც თავარია, ესე იგი ეკითხება რომ შენო რა ჟურნალისტური განათლება გაქვს? ამ ნინომ რო უთხრა რაც აქვს და კითხა შენ რა გაქვსო? თვითონ ვერ უპასუხა. ანუ იცით რა შესაქმე? თუ ჟურნალისტი ხარ, ელემენტარული ამბავია ხო, რომ კორექტულად შეიძლება დასვა ნებისმიერი შეკითხვა, ხო? მიიღო პასუხი ამ შეკითხვაზე, მაგრამ ეს ადამიანი არ არის ჟურნალისტი. და თან კიდე ერთი ნიშანდობლივი ფაქტი. აი მამაკაცები ხო ესე ექცევიან? ამ შემთხვევაში პირველ ორ ინციდენტში გოგონა დასდევდა თუ სამ ინციდენტში გოგონა დასდევდა? ერთი პირველ დღეს ესე უსათვალოდ იყო, მეორე და მესამე შემთხვევაში სათვალე ეკეთათ. აი თითქოს რაღაცას ასე ვთქვათ, დამცავი ის არის მექანიზმი, ეს სათვალეს რო გაიკეთებს, ეტყობა სახეს ვეღარ დაინახავს მაყურებელი და ამ შემთხვევაშიც ამ გოგონასაც სათვალე ეკეთა, მოკლედ, რა ვიციაბა. მაინც ესე მგონია, რომ რწმენია ჩინაგანად აქვთ ეს განცდა. უბრალოდ რაღაცა დავალებებს ასრულებენ და სხვანაირად, არა, ბიჭებს არ ეტყობათ, მაგრამ აი ამ გოგონებზე მაინც ესეთი განცდა მოკ შეიძლება ვწდები. საბა. რა ხდება საერთოდ? დიდი ხანია ამ საკითხზე არ ვილაპარაკე. რა ხდება ახლა ჟურნალისტებში, რეგიონებში? ეს უბრალოდ ნუ ესეთი ფაქტია, რომელიც ძალიან თვალმკვრივ ჩანს. ის რაც ხდება, აგერ ინფო 9 ჟურნალისტები რაც კი ასე ვთქვათ, თელ ქვეყანას მოედნენ ცუდის მოეფინე. მასიურად გამოჩნდა ეს პრობლემა და მასობრივად გამოჩნდა ეს პრობლემა, რა ხალხი ყავს ხელისუფლებას სოფლებში.
რა კატეგორიის ადამიანები ყავთ მიმაგრებული იმ ადამიანების პრობლემების მოსაკვეებად, რომელზეც ეს ხელისუფლება ზრუნავს. გუშინ გორის რაიონის სოფელ წედისში, რასაც ადგილობრივ ჟურნალისტებს მოხდა თავდასხმა იქაური პოლიციის თანამშრომლის, რომელიც იყო სამოქალაქო ფორმაში და ნავსამდგომარეობაში, მოსახლეობამ დაიცვა თვითონ ჟურნალისტი. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც არის საკმაოდ პრობლემური დღევანდელ სიტუაციაში, იმიტომ რომ ხელისუფლების დანახვაზე ხალხი ყოველთვის ცდილობს გაერიდოს და არ გააბრაზოს თავისი ქმედებით. ესე ხდება ზოგადად. და ის, რაც ნახეთ წედისში, ეს იყო ძალიან გმირული ამბავი. და დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ის ხალხი მოგვენახა, ვინც ეს ჟურნალისტი დაიცვა გუშინ ინფოცხრის, და მე შინაგან ვცნობდი, რომ ამ ადამიანთან ღამე ვიღაც მივიდოდა ამ ქალბატონებთან და შეიძლება და რაღაც მომხდარიყო ღამე და დილი წავედით. თქვენ წარმოიდგინეთ, არავინ არ მისულა, ჯერჯერობით ალბათ, და კიდე მივადევნოთ ჩვენ ამ ამბავს ყურადღებით მივადევნოთ, და როგორც კი რამე ფაქტი იქნება, რომ ის ხალხმა, ვინც ის პოლიციელი გააგდო იმ სოფლიდან და დაიცვა ჟურნალისტები, არ შეუქმნან პრობლემები. პრობლემები არის, როგორი პრობლემა იცით, გამოყავთ ნებისმიერ საღამოს, აი ამ დროს 11 საათიდან 2 საათამდე გამოყავთ აქტივისტები, კარდაკარი ვინც დადიან, ვინც ეძებენ მკვდარსულებს და ასე ვთქვათ, სიებს ამოწმებენ, გამოყავთ, ცემენ მეჯლისხევის წარმომადგენელი, ცემენ გამგებლის და დედამისის თვალწინ ადგილობრივი სამართლოს თანამშრომლებმა, ტყვიავის თუ მეჯლისხევის. ქალაქის ცენტრში, რუსთაველის ქუჩაზე, გვარი აღარ მახსოვს, ირაკლი ქვია ადგილობრივი აქტივის, რომელსაც წაართვა რწმუნებულმა, იმ ქუჩის რწმუნებულმა წაართვა კარდაკარის ფურცლები და იმ ხალხის გვარები და სახელები ამოიწერა, ვინც ასე ვთქვათ, შეიძლებოდა მხარდამჭერი ყოფილიყო ქართული ოცნების. ქალაქის ცენტრში და სოფლებში ხო წარმოუდგენლად და რთული სიტუაცია, მითუმეტეს ჩვენ ასევე ვნახეთ სოფელ დიცში, როდესაც ოპერატორს იმის გამო, რომ არ გადაეღო პოლიციის თუ რაღაცის შენობა, მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. ეს უკვე სისტემატიური ხდება და მე ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რამ ჟამ შეიძლება გამოსავალი დაფიქსირდეს, რაც შეიძლება მეტი ფაქტი. აი, როგორც კი ფიქსირდება, უფრო პრევენციისთვის უფრო არის მნიშვნელოვანი, და ბევრი ჟურნალისტი ნიშნავს იმას, რომ ბევრი ფაქტი დაფიქსირდება და პრევენცია უფრო დიდი იქნება. მაგრამ საბამ სხვა საინფორმაციო ცენტრებმა დღეს გამოაქვეყნეს ეს განცხადება, მიმართეს გენერალურ პროკურატურას, მიმართეს სახალხო დამცველს, ასე შემდეგ, ხო, უწევაჩორის კომისიას და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ინფოცხრა ან ეკა თუ აპირებს, ეხლა ეს არის სისხლის სამართლის საქმეა, ეს დასჯადია, ეს არის ელემენტარული დევნა. თავი დავნებული ჟურნალისტის საქმე უნდა ხელი შეშლოს. ჩვეულებრივი ცოცხალი ადამიანის დევნაა. დევნაა და ხელი შეშლა და ისჯება სისხლის სამართლის პასუხისგებლობით. და რა მინდა თქვა გოგი ახლა? ანუ ეს ამბავი რატომ დაიწყო, იცით? აი, მთელი ეს დარდაგანდის ამბავი რომ მოხდა, იმ დღესვე ჩვენები მივიდნენ პოლიციაში, მიცეს ჩვენებები. იმის მერე, ანუ ეს მოხდა 15-ში, იმის მერე რამდენი დღეა გასული? 20 დღე, ხო? 20 დღის განმავლობაში ინფოცხრა ცდილობდა მოეპოვებინა ინფორმაცია ან გამგეობიდან, ან აი ამ თელიას და დარდაგანიძის სამსახურებიდან, ან შინაგან საქმეთა სამინისტროდან, დაეკითხნენ თუ არა აღნიშნული პირები ჩადენილი ხო ქმედების გამო. თუ დაკითხეს, ჩვენ ეს ინფორმაცია ვერ მოვიპოვეთ. რა შეიძლება აი ამ საკითხის თქვა გასაჩივრებას და ჩივილს რასაკვირველია ვაპირებთ? რასაკვირველია? ყველაფერი მომზადებულია, ხვალ ვაპირებთ რომ შევიტანოთ საჩივარი პროკურატურაში. რა მოხდა? იმის გამო რომ აი ესე მიყვა ეს დღეები ერთმანეთს, ხო? 29-ში მოხდა ფაქტი, 30-ში მოხდა, 2-ში მოხდა, 4-ში მოხდა. ჩვენ ჩათვალოთ რომ ეს ყველა ფაქტი ერთად უნდა გაგვეერთიანებინა და ერთ დისკზე ჩაწერულ აი ამ ფაქტებს წარუდგენთ პროკურატურას, თუ კი ის ინფოცხრის ვებგვერდს ვერხსნის და ვერ უყურებს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მისი და ყველა უყურებს და ამისი მაგალითებიც გვაქვს. ძალიან სასაცილო ამბავს მოგიყვები, აქვე ძალიან პატარა ამბავს. ეს ცოტა გავისინოთ. ხო, შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო ჩვენი თანამშრომელი, უნდა რაღაცა კომენტარი მოეპოვებინა და გაუშვეს იუსტიციაში. წავიდა იუსტიციაში, ეს იუსტიციის შენობა ხო გამჭვირვალეა და რო შევედიო, გამეცინა, იმიტომ რომ ყველა ტელევიზორში მეცხრე არხი იყო ჩართული და ყველა მონიტორზე ინფოცხრაო. ხო და მოკლედ აი ესეა რა გვიყურებენ. იციან რა ხდება ქვეყანაში. იცის რომ ხალხმაც იცის
რა ხდება? Ან ერთმანეთის შესახებ ხალხმა იცის ინფორმაცია, ხომ? დასავლეთმა, აღმოსავლეთის შესახებ. აგერ ამბობს, რომ გოში ცხოვრობს და იცის გოში რა ხდება, მაგრამ არ ქონა წარმოდგენა თუ ზესტაფონში, ჭიათურაში, გურიაში ესეთი რამეები ხდებოდა, ხო? ხალხმა ერთმანეთის შესახებ გაიგო ეს ამბავი, ხომ? Да, ისი მათაც აინტერესებს. Да თან იცით როგორი სიტუაციაა? მე მგონია რომ ეს სიტუაცია უკვე გატეხილია. Ანუ ჟურნალისტებმა უკვე გაიმარჯვეს, იმიტომ რომ გორის სოფლის ფაქტმა დაადასტურა ეს ამბავი. სოფელი დაუდგა ჟურნალისტებს მხარში და პოლიციამ ვეღარ გაბედა, იმიტომ რომ პოლიციამ იცის რომ თუ კიდე შევა, ის სოფელი უკვე სხვანაირად მოიქცეოდა. მე ღმერთმა დაიფაროს, არავის არ უნდა ამ ქვეყანაში, მე მგონი აი აქ ვინც ვართ და ვინც ხედავთ და ვინც საუბრობთ, რომ ეს პროცესები გახდეს უმართავი, ხო? ჩვენ იმიტომაც ვარსებობთ, რომ ეს პროცესები იყოს მშვიდად, წესიერად, ხო? აი ესე წავიდეს და ამიტომაც დღეს მთელი მედია, რასაც მე მედიას უძახი და რასაც თქვი თავისუფალი სიტყვის ადამიანები და ის ადამიანები, რომლებიც ღირსეულად ემსახურებიან თავის პროფესიას, გაერთიანდნენ იმისათვის, რომ დავიცვათ ეგა დუგლაძე. ამით ჩვენ საკუთარ პროფესიას, ჩვენ საკუთარ თავს და ჩვენს კოლეგებს ვიცავთ. იმათაც, რომელთაც დღეს ხმის ამოღება არ შეუძლია, თუმცა გული ჩვენსკენ არიან, ეჭვი არ მეპარება მაგას. ძალიან დიდი მადლობა, მანო, ძალიან დიდი მადლობა, საბა. მადლობა თქვენ.